ახლი 12-ზე ბრუნდება პირდაპირ ეთერში ვაშლოვნის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე. ხანძარი ამ დროისთვის ლოკალიზებულია ცეცხლი. 1000 ჰექტარზე მეტ ფართობზე იყო გავრცელებული. ძირითადად დამწვარია ბუჩქები და ბალახი, განადგურდა ცხრის ფერმა. ტერიტორიაზე ხანძრის ჩასახრობად სამუშაოები მიმდინარეობს. ცეცხლის ჩაქრობის ღონისძიებაში დღეს დილიდან ჩართულია ვერტფრენები ვაშლოვნის ეროვნული პარკის ტერიტორიაზე. ხანძარი გუშინ 17 საათისთვის გაჩნდა. ახლა ტელეფონით ჩაგვერთვება ჩვენი კორესპონდენტი მადონა ბატიაშვილი, რომელიც უფრო დაწვრილებით ისაუბრებს ამ თემაზე. მადონა, მოგესალმები. თუ არის ცნობილი, რა გახდა ხანძრის გაჩენის მიზეზი და როგორია ამ დროისთვის არსებული სიტუაცია? მოგესალმებით. ამ დროისთვის უცნობია თუ რა გაჩნდა, რა იყო მიზეზი ხანძრის გაჩენის. ჩვენ წუხელ მთელი ღამის განმავლობაში ვიმყოფებოდით ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიებთან, სადაც სამხედრო და სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლები, ასევე საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლები ცდილობდნენ ხანძრის ჩაქრობას. ადგილზე მობილიზებული იყო მთელი ღამის განმავლობაში როგორც რეგიონული სამსახურის, ასევე თბილისის სამაშველო სამსახურები. ასევე მობილიზებული იყო სპეცტექნიკა, მათ შორის იყო ვეტმფრენები. ცეცხლის კერები ამ დროისთვის უკვე ლიკვიდირებული არის პრაქტიკულად. პარკში ხანძარი ამ დროისთვის თითქმის აღარ არის. დამწვარი არის დაახლოებით 1000 ჰექტარზე მეტი ფართობი, ასევე მწყემსების დროებითი სადგომი არ არის ზარალი. ჩვენ გვაქვს მხოლოდ მინისტრის ინფორმაცია, რადგან ჟურნალისტებს არ მიეცათ საშუალება მთელი ღამის განმავლობაში შესულიყვნენ ტერიტორიაზე. ჩვენ სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლები ტერიტორიასთან მიახლოვებასაც კი ზიგზალავდნენ და თუ წინააღმდეგობას გაუწევდით, დაჭერით გვემუხრებოდნენ და მხოლოდ მას შემდეგ გახდა ჩვენთვის შესაძლებელი ტერიტორიასთან მიახლოვება, რაც ჩვენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სამური გეოში დავრეკეთ და დახმარება ვითხოვეთ. ანუ ინფორმაცია, რომელიც გოგახაჩიძე ჟურნალისტებს განუცხადა, არის ასეთი, რომ მხოლოდ დამწვარია ბუჩქები და მინდვრები, რეალურად რა ხდება ჩვენ ვერ ნახეთ. ამ დროისთვის ტექნიკამ უკვე დატოვა აღნიშნული ტერიტორია და პრინციპში, როგორც მინისტრმა განაცხადა, ამ დროისთვის ცეცხლი ლიკვიდირებულია. შეგახსენებთ, რომ გუშინ საღამოს 5 საათზე გაჩნდა ცეცხლი აღნიშნულ ტერიტორიაზე და 19 საათის განმავლობაში ცდილობდნენ სამაშველო სამსახურები ამ ხანძრის ლიკვიდაციას. დიდი მადლობა, მადონა ბატიაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში კახეთიდან.